სვათაშორის ძალიან ბევრი შენი აყვანის მსმელი იყო მოსული ჩემთან, ჩემს გარდა. და რომ გაიგეს რომ მე ერთი წელი შენი გათხოვება არ შეიძლებოდა, წავიდა ყველა. ერთი დარჩა. ერთი დარჩა და ხო, ერთი დარჩა და შემოუშვებ თუ შეიძლება რა. გაგაცნობ. რამაზ შემოდი. უდაბნოში რომ აღმოჩნდე შენ ერთიჭიკას ალეხა. დასაწყისშივე გეტყვიო რა მაგარი ქალი ხარ, თავი ღვინის გაქვს ტოჩები და როცა თრობა მინდება მე შენთან ახლოს მოვდივარ. აი მაშინ კი დავთვრები ჩავი ძირები სასმელში იმას ალერსით გადმოცემ, რასაც ვერ გეტყვი სათქმელში. ღრუბლებს კი ნუე ფარები გიხდება მათგან გამოსვლა, მე რომ წვერვალებს დავიპყრობ შენ მზის იქნები ამოსვლა. ეს ვარ დებიკის უყველა გზნობებით მოკარგულია, არცეთი არ მიყიდია სუყველა მოპარული. ხარ პატარა წარმოგდებისთვის ბოდიშგისთვის ვინ მიყვარხარ რა გავაკეთე არ ვიცი აი შენ უფრო გამიგებ ხა უფეს გზნობების ამოძახილი იყო ხდები ეს იყო ამოფეთ გადაბები ვერაფრით ვერ გავაკეთე მაპატიე მიყვარხარ და აი შენ უფრო შენ ხო მოდელი ხარ და მიხვდები რა ჩემი მოიცა რაცა შენ ცილასნიშავ შენ რანაირი მოდელი ხარ ერთი რამაზ დოზაზე მისტერ სურამი 2005-დან დღემდე მისტერ სურამი, მისტერ სურამი. მოკლედ. არდი რა ეს? სურამში შინაგან სილამაზეში ტარდება კონკურსი და არდი ეს. რა თქმა უნდა, რაც ყველაზე მთავარია სხვათა შორის რამაზ. პრობლემა რო გქონდა? ერთი წელი, აი, კონტრაქტი თუ ერთხოვდები რა ვქნათ? დაგელოდები. აჩა რა მაგას. აი, და პრობლემა არ არის. შენ უბრალოდ რა მაინტერესებს? თეთრ ცხენზე ამხედრებულ პრინცესა თუ გიოცნებია ოდეს? რა თქმა უნდა. ხოდა გამარჯობა. გორა. რომელი ხარ ამას? რაში თუ პრინცი? პრინც. რა თქმა უნდა. აი რაში? რამას. აი ერთი წელი ვერ გათხოვდებიო, ხო გათხოვდებიო ხო? დაველოდებით ხო მე თქვენ. ხო და აი მის სამყარო რო გახდება, მე რე შეიძლება რა. კარგი, ახლა ახლა მის სამყარო რო გახდება, ეს მე აღარ შემომხედავს და სანამ შანსი გაქვს, ჩემო მეგობარო. სანამ დრო გაქვს რა, ვაიმუნა. შენ თუ ხარ იმის გეშინია რომ ჩემი მშობლები იტყვიან ბიჭი ჯობიაო, მე შემიძლია ჩემი მშობლების ძინაამდე წასვლა. არანაირი პრობლემა არ არის, შემიძლია. მოიცა ახლა რა, ერთი წუთით მოიცა რა. აი რანაირი მისტერი ხარ, რანაირი მოდელი ხარ საერთოდ რა ეს ლაპარაკი. სურამის სამოდელო კონკურსი, ნაზუქის პრინციპით ჩატარებული, 2005 პლუს 1. ესეთი ყოველგული დღემდე, რა ვიცი, უამრავ ნომინაციაში მაქვს გამარჯვება ეს ტიტული აღებული. მისტერ ეშხი გავხდი. ნექს ჯიურში ცოტა ასრთა სხვადასხვაობა იყო, მაგრამ რა თქმა უნდა გაიგე. Ну წინა ნომინაცია მისტერ აგრესია მე მქონდა და. მისტერ კომპლიმენტი გავხდი შემდეგ. ანგელოზ ღმერთის ნომერი ხომ არა გაქვს? სილამაზეზე რო სროკი იყოს შენ სამუდამოს მოხსენენ და მოკლედ გაგანებივრებ ნინი რა ვქნა არ ვიცი მე მოიცადე შენ არ აგიგძალეს მე ერთი წელი ოჯახის შექმნა აი ნინის არა მე ერთი წელი დალევა ამეკდა მისტერ სურამზე ეს ყველა ესებია ხო ნუ რაღაც ერთი წელი არ მივეკარეს სუდავანებე თავი სხვადასხვა წინა მის საქართველოს მეპრანჭებოდა შენი წინა მორბედი. უბრალოდ მე მაშინ მის ჭოპორტზე მქონდა აკრეფილი და თავი დამაკარგინა გოგო მეგეთი არაფერი არ იყო. ნინი მიყვარხარ? კარგად გარეთ და მანქანაში ვარ მოკლედ რა. გარეთ ვარ და კარგად იყავით მოდი გადაგებას, კარგად ძალები, დიდი ბოდიში რა. კარგად გარეთ.